როგორც მეუბნებიან ჩემი ოჯახის წევრები, სკოლაში რო წავედი ვთქვი რომ მსახიობობა მინდაო და ნუ არავინ არ დამიჯერა. რაღაც არ წარმოედგინა არავის, იმდენად მორცხვი ვიყავი, იმდენად რაღაც ჩაკეტილი ვიყავი. არ მიყვარდა რაღაცა ჩემი რაღაცების გამოხატვა ბავშვობიდანვე. დღესაც ეხლა ვიღაცა ვინც არ მიცნობს, ვერ ხვდება ხოლმე რომ შეიძლება მსახიობი ვიყო, იმიტომ რომ მსახიობები მაინც რაღაც ცოტა ექსპრესიულები არიან, ცოტა რაღაც ეტყობათ ხოლმე ხშირ შემთხვევაში. მე არც ეგეთი ის არ მიყვარს, რა ქვია. არც ეგეთი ხელოვნება, სადაც ზედმეტად ექსპრესიულად სჭირდება რაღაცების გამოხატვა და მე თვითონაც შინაგანად არ ვარ ეგეთი ადამიანი. ვცდილობ რომ არ ვიოცნებო და მაქსიმალურად რაღაცა რეალობასთან ვიყო ახლოს კავშირში და მაქსიმალურად რაღაცა აწმყოზე ვიყო კონცენტრირებული და თუ აწმყოში ისე დავალაგებ რაღაცეებს, რომ კმაყოფილი ვიყო, მერე რაღაცა ის სურვილებიც გამოდის რა. სახლი არის ალბათ მთელი დღე რომ გარეთ გაატარებ და რაღაცა ბევრ სხვადასხვანაირ ემოციას გამოიწვევს ეს მთელი დღის განმავლობაში რაღაცა მომხდარი რაღაცეები. სახლში დაბრუნებულმა ალბათ უნდა იგრძნო ის, რაც დაგაფშვიდებს პირველ რიგში, დაგაწყნარებს. და გექნება იმის საშუალება, რომ მშვიდად წყნარად იფიქრო იმ ყველაფერზე, რაც სახლს გარეთ ხდება.